Sur les barricades, au milieu de pavés, souhait d'un sang coupable, d'un sang pur lavé, une enfant de 12 ans fit prier avec les hommes. Мамац დაჭერილი ყავს და დედაცო. Дорогой Коба, მიწერა სტალინს. Თავს გრძნობ ძველმოდურ კომუნისტად. ყველაფერი რისიც მჯერო და უცებ დაინგრა. Упасуха Сталинма. Им идеოლოგიის მატარებელი იყო мамаჩემი, ცხადია. Троцкистის ბრალდება ქონდა, ხო? ხო, რა თქმა უნდა, და რაღაცის ჯაშუშიც. აი ესე გაქვს. ძირითადად ფოტოებს ამ სკივში ინახავთ. ხო. ეს სკივრი არის ესე თქვენი ისტორია. პასპორტიც კი დავინახე. ეს არის დიპლომატიური პასპორტი თქვენი. ციხიდან დედაჩემს მოწერა წერილი. დაწერე რომ გაშორებული ხარ ჩემთან და ეგ ალბათ აგარიდებს მას რომ არ გადაგასახლებენ და დედაჩემ არ დაწერა. აი ეს არის დედაჩემის მაგიდა, რომელიც დედაჩემმა აი ეს თვითონ დახაზა და შეუკვეთა. და ეს კიდე დედაჩემის ასეთი რაღაცა ჩინური ეს არის ეგეთი. აი ესეთი. ეს სიტყვა ჯაშუში როცა გაიგეთ, თამ ხელისუფლების მხრიდან ხელისუფლება ამბობდა ამ სიტყვას. ეგრევე ალბათ გაჩნდა რაღაც ასოციაციები, ხო? ერთი ის ის მშვენიერი ქალი, ნანა, ხო, ნანა მალაშია. დიახ, დროშით. მეორე ის გოგონა, წითელი შარვალი რო აცვია და რო ცეკვავს და კიდე რო ცეკვავენ სირენის ხმაზე. აი რა ძალა აქვს, ხატს და თან ღამას.